მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. უანგარო სიკეთე და მისი ღვთაებრივი მნიშვნელობა. უანგარო სიკეთე ეს არის სუფთა გულიდან წამოსული ქმედება, რომელიც არ ელოდება მადლობას, აღიარებას ან სარგებელს. ეს არის სიყვარული მოქმედებაში, როცა ადამიანი სხვას ეხმარება უბრალოდ იმიტომ, რომ ეს მოსწონს. ეს მისი ბუნებაა და გრძნობს, რომ ასეა სწორად, ასეა ღვთაებრივად. როცა ადამიანი აკეთებს უანგაროდ სიკეთეს, ის ერთიანდება სამყაროს უმაღლეს ჰარმონიასთან. ამ დროს ის მხოლოდ გაცემით არ ისაზღვრება. სინამდვილეში კი თავად ხდება სიხარულის, მადლიერებისა და შინაგანი სიმშვიდის მიმღები. სიკეთე, რომელიც სიყვარულიდან იბადება, ქმნის ენერგეტიკულ ტალღას, რომელიც შორდება სივრცეებს და დადებითად მოქმედებს არა მხოლოდ ერთ ადამიანზე, არამედ მთელ სამყაროზე. შეიძლება ვერც კი წარმოვიდგინოთ, როგორ იცვლება ვიღაცის დღე ან ცხოვრება ჩვენი ერთი ღიმილით, თუნდაც უმნიშვნელო დახმარებით ან კეთილი სიტყვით. მაგრამ სამყაროს არაფერი რჩება შეუმჩნეველი. ჩვენი უანგაროდ ჩადენილი სიკეთე უკან დაგვიბრუნდება გათმაგებულად მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად გვჭირდება ეს. ყოველი უანგარო ქმედება მაღლდება და ამაღლებს სულსაც, გონებასაც და რეალობასაც. ზოგ ადამიანს სჯერა, რომ თითქოს ადამიანებს შორის აუცილებლად უნდა მოხდეს ენერგოცვლა. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ მაგალითად სიკეთე გავაკეთე თქვენთვის, აუცილებლად რაღაც ფორმით უკან უნდა დამიბრუნოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში არ მოხდება ენერგიების გაცვლა ჩვენ შორის, რაც თითქოს და ეწინააღმდეგება სამყაროს კანონებს. ეს რა თქმა უნდა მცდარი შეხედულებაა და ანგარებაზეა დაფუძნებული, რომელშიც მატერიალისტური კომერციული ინტერესები უფრო ისახება, ვიდრე ღვთაებრივი. თვითონ სამყარო ახდენს ენერგოცვლას ჩვენ შორის. ყველას დაგვიბრუნებს იმას, რასაც უანგაროდ გავცემთ. ამგვარად, უანგარო სიკეთე არის ღვთიური ძალის გამოხატულება ჩვენში. მცირედი სასწაული, რომელიც ჩვენ, ადამიანებს შეგვიძლია ყოველდღიურად ვაკეთოთ. სიკეთის მქმნელი პიროვნება უფრო მეტად საკუთარ თავს უკეთებს ამ სიკეთეს, ვიდრე სხვას. გახდი ის ნათელი წერტილი, რომელსაც შეუძლია მყუდროება, სითბო და სიყვარული შეიტანოს იქ, სადაც სიბნელეა. შენს კეთილ გულში იმალება ძალა, რომელსაც შეუძლია როგორც სხვა ადამიანების, ასევე შენი საკუთარი ცხოვრებისა და მთელი სამყაროს გარდაქმნა. შენში უდიდესი სინათლე და სიყვარულის ძალაა. განაგრძე ამ სიკეთის თესვა და შენი უნიკალური ენერგია მრავალ გულს გააბრწყინებს. ჩემო ძვირფასებო, გისურვებთ სიკეთით, სიყვარულითა და ბედნიერებით აღსავსე ნათელ ცხოვრებას. ძვირფასებო, გთხოვთ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო და გააზიაროთ. მოდით, ერთად გავავრცელოთ სიკეთე და სიყვარული ჩვენს უსაყვარლეს პლანეტაზე. გისურვებთ წარმატებას და უსაზღვრო ბედნიერებას. დიდი მადლობა.